გამარჯობა, მე გახლავართ ლალი აფციაური. ამჯერად უკვე გურამ მეგრელიშვილის წერის საავტორო სკოლის ფასკუნჯის შემოქმედებითი წერის კურსდამთავრებული, ასევე ქვია ამას მასტერკლასი. ეს არის რამდენიმე თვიანი კურსი, რომლის განმავლობაშიც თქვენ გადმოგეცემათ ძალიან კარგი საბაზისო ცოდნა და პრინციპში ძალიან კარგი დონის ცოდნა, არა მარტო საბაზისო, ძალიან ბევრ რამეს შეიტყობთ. წერის შესახებ, იმის შესახებ თუ როგორ უნდა შექმნათ ნაწარმოები, როგორ უკეთესია რომ შექმნათ და ასე შემდეგ. მე აქ მოვედი, ამ კურსზე მოვედი, იმიტომ რომ მსურდა რაღაცები მქონდა დაწერილი და მსურდა კიდევ განმევრცო და ამ მიზნით მოვედი და როგორც გითხარით, ასე თუ ისე უკვე რაღაცები შევითვისე. ჩვენ აქ ვართ მომავალი მწერლები, ასე ვთქვათ, ზოგი უკვე შემდგარი მწერალია და მინდა გითხრათ, რომ ეს კურსი იძლევა ძალიან კარგ, როგორც უკვე აღვნიშნე, ცოდნას ბევრი რაღაცის და სრულად დაგაყენებთ, ასე ვთქვათ, გზაზე, სწორ გზაზე, როგორ წეროთ, როგორ შექმნათ ნაწარმოებები და როგორ იაროთ წარმატებისკენ ამ გზაზე, ვინც დაინტერესებული ხართ ან სურვილი გაქვთ რომ წეროთ. ეს ეხება ოღონდ მხატვრულ წერას. მე ძალიან მადლიერი ვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ რომ მოვედი ამ კურსზე, ამ სკოლაში და ყველას გულწრფელად ვურჩევ გაიაროს ეს კურსები, ვისაც სურვილი აქვს წერის.